გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით ახალი, ანუ ამ სეზონიდან ნაცვლად ყოველდღიურისა #ი მხოლოდ ერთ დღიან ფორმატზე გადავიდა. ეს გადასვლა არ გამოხატავს გადაცემის გუნდის სურვილს და ალბათ არ იქნება ძნელი გამოსაცნობი, რომ შესაბამისი გადაწყვეტილება მაუწყებლის მენეჯმენტმა მიიღო. შესაბამისად, ყოველ სამუშაო დღეს ვეღარ, თუმცა ყოველ ხუთ შაბათს 7 საათზე მოგიყვებით იმ თემების შესახებ, რაც გაწუხებთ და რაც უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გუნდი მზად იყო ქვეყნისთვის ყველაზე კრიტიკულ პერიოდში თქვენთან სხვადასხვა სოციალური ჯგუფის საჭიროებებზე ჩვეულ ფორმატში ესაუბრა, ამის საშუალება არ მოგვეცა. თუმცა მიუხედავად ამ ძალიან შემჭიდროვებული დროისა, კვლავ შევეცდებით საზოგადოებაში პოზიტიური ცვლილებების ხელშემწყობ გუნდად დავრჩით. გასული სამი თვის განმავლობაში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მოვლენის მომსწრე ვიყავით, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენ სამეზობლოში და საერთაშორისო დონეზე. ამ საკითხებს ეტაპობრივად გამოვეხმაურებით. კონკრეტულად დღეს კი გადაცემაში არჩევნებისა და პანდემიის სოციალურ კონტექსტს მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველი ჰეშთეგია პოლიტიკური წრე. ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან დევაძემ სოციალურ პოლიტიკური ბლოგი მოგვიმზადა, რომელიც აღწერს საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად ჩართული ტიპური მოქალაქის მდგომარეობას პროტესტიდან პროტესტამდე. ლევანის ბლოგში მოხსენებული ამბები გარკვეულწილად ასახავს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების ქრონოლოგიას. მხატვრული შტრიხები კი ამ მოვლენებში მონაწილე ადამიანების ემოციური გამოძახილია. ვნახოთ ლევანის ბლოგი. მთელი ცხოვრება საპროტესტო აქციებზე ვდგავარ. ფაქტობრივად ასე გავისარდე. სულ შეძახილი ლოზუნგების სვლა და ყიჟინი, საგულდაგულოდ აწყობილი ტრანსპარანტები. ყველა ძირითადი მოთხოვნა მახსოვს ძირითადად, რომ არ გვისრულებდნენ. თითოეული უძილო ღამე, ქარი, სიცივე, ძლიერი წვიმა და გაციება. თითოეული დარბევა მახსოვს და პირველი განსაკუთრებით, როცა იმდენად პატარა ვიყავი არც გავქცეულოთ. პირველი დარტყმაც მახსოვს, პირველი ვარდნაც, თავის გატეხვაც. მართალია, მე დიდი ხნის განმავლობაში ვერაფერს ვიხსენებდი, თუმცა ყველაფერი აღდგა. გავძლიერდი და მას შემდეგ კიდევ ბევრჯერ დავეცი. ერთხელ იმდენი გამოვედით, მთელი ქალაქი. სოფლებიდანაც ჩამოვიდნენ, ქალაქებიდან. მართლა მეგონა მთელი ქვეყანა ერთად ვიდექით. გვერდაგვარდევდნენ, გაცილებით მეტნი ვიყავით. ხუთი ძირითადი მოთხოვნა გვქონდა და ერთი აგვისრულდა. ძალიან ბევრს ნიშნავდა ეს ჩვენთვის. ქალაქის პოლიციის უფროსი გადადგა. აბა რა ეგონა ძალაუფლების ყველა ნორმას და ზღვარს რომ არ ყვებდა. ჩვენ ზეიმობდით, გმირობას ვუქებდით ერთმანეთს, თუმცა რამდენიმე დღე. მერე ის კაცი შინაგან საქმეთა მინისტრად დანიშნეს და ასე დაგვწიეს, გაგვაცურეს, გაგვაბითურეს. და ახლა აქ ვარ. ასი უდაბნო გამოვიარე და 1000 დღის მწურვალს ნაცვლად იმისა, რომ ერთი ჭიქა წყალი დამალევინონ, ვიცი რომ ისევ წყლის ჭავლით დამარბევენ და მთელი წლის მარაგს ასე ერთიანად მომაგებებენ. რა შეიცვალა? არაფერი. ისევ იქ ვდგავარ, სადაც ვიდექი და შერჩენილი მცირე იმედით თავისუფლებას ვითხოვ. შემდეგი ვიდეო არჩევნების დღეს და ხულოს მუნიციპალიტეტის ორი სოფლის, წაბლანისა და წაბლიანის მოსახლეობის პროტესტს შეეხება. სოფლის მკვიდრებს სათქმელი წლების განმავლობაში უგროვდებოდათ, თუმცა უმეტესწილად მათი წუხილი რეაგირების გარეშე რჩებოდა. საპარლამენტო არჩევნების დღეს წაბლანისა და წაბლიანის მკვიდრებმა დანარჩენი საქართველოსთვის სათქმელის გაზიარების ახალ ხერხს მიმართეს. მათ არჩევნებში არ მიიღეს მონაწილეობა. თუ რა გახდა პროტესტის მიზეზი და რა ისახება ადგილობრივებს გამოსავლად, უფრო მეც მარიამ ტაკიძის სიუჟეტიდან შეიტყობთ. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დღეს ყურადღების ცენტრში არაერთი ქალაქი თუ საარჩევნო უბანი მოექცა. მათ შორისაა ხულოს მუნიციპალიტეტის ორი სოფელი, წაბლანა და წაბლიანი. სოფლები, რომელთა მოსახლეობაც 31 ოქტომბერს საარჩევნო უბნებთან შეიკრიბა, თუმცა საკუთარი კონსტიტუციური უფლების გამოყენებაზე უარი პროტესტის ნიშნად თქვა.
ადგილობრივების პროტესტის მიზეზი არ ყოფილა ერთჯერადი ყისიერი გადაწყვეტილება. ამბავი წლების წინ იღებს სათავეს და დღეისთვის ბევრ სხვადასხვა წუხილს აერთიანებს. კონკრეტულად გეტყვით, რომ ამ ორ სოფელში 1000 ამომრჩეველია და ერთი ამომრჩეველიც არ მისულა არჩევნებზე. საქმის სათავე სწორედ აქ იწყება, იქ გვდგავართ ჩვენ, სადაც 1999 წელს გასულ საუკუნეში ეს სოფელი დაიმეწყრა. მიწაში ჩაიყოლა 24 ადამიანის სიცოცხლე. მაშინდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა ჩვენი განსახლება. რამე თუ ჩვენ სოფლებში ცხოვრება შეუძლებელი იყო. შეუძლებელი იყო გეოლოგიური დასკვნების საფუძველზე წაგვიყვანეს პანსიონატებში. დავიწყეთ იქ ცხოვრება პანსიონატებში, მაგ დროისთვის კვება, წყალი, საჭმელი ყველაფერი ჰქონდა, მაგრამ დაინგრა საბჭოთა კავშირი, ქვეყანაში მძინვარები და სამოქალაქო ომი. ჯერ წყალი მოგვიწყვიტეს, შემდეგ შუქი აგვართვეს, მერე საკვები შეგვიწყვიტეს და იძულებული ვიყავით მოსახლეობა დაბრუნებულიყავით სოფლებში. მეწყერის შემდეგ გეოლოგიური დასკვნების მიუხედავად მოსახლეობა იძულებული გახდა სოფელში დაბრუნებულიყო. დაბრუნება ბევრი სირთულის გადალახვასა და ყველაფრის თავიდან დაწყებას გულისხმობდა. სოციალური საცხოვრებელი, რომელსაც ორი სოფლის მოსახლეობა დიდი ხნის განმავლობაში ელოდა, ხელმისაწვდომი მხოლოდ 25 წლის შემდეგ გახდა. თუმცა არსებობს ბევრი თუმცა. კერძოდ, სახლები, რომელიც მოსახლეობას გადაეცა, არ არის უზრუნველყოფილი ნორმალური საცხოვრებელი პირობებით, მათ შორის გაზით, წყლითა და ელექტროენერგიით. მიწას, სადაც უნდა აშენებულიყო ჰესი, ჩვენ ავთმობდით. თავრობის უამდგომლობით, კომპანიასთან უშუალო მოლაპარაკებებით მივახციეს შეთანხმებას, რომ ქალაქ ბათუმში უნდა აქშენებოდა ბინები, ავარიული შენობები გადმოქცეს, სადაც გაუმართავია ყველაფერი, ინფრასტრუქტურა ნოლია ფაქტიურად, არ არის წყალი, გაზი, შუქი ჩვენ ბინებში არ არის, რაზეც თხოვთ თავრობას შუამდგომლობას, რომ აი ამ კომპანიამ რაც ზარალი მიგვაყენა სოფელს, აი ეს ბინა კი არა, არაფრად არ ღირს ის, ალბათ ნახევარი ბათუმი ჩვენ ძირეულ საცხოვრებელ, სადაც ცხოვრობთ, წყალი ჩავარდა. სრულიად დინარები გაქრა, დინარები აღარ არსებობს. სახლები დაიბზარა. კატასტროფული მდგომარეობები შექმნა ჩვენ სოფელში კომპანიამ და გვამადლიან, გვაყვედრიან იმ ბინებს, რომელსაც კარს გააღებდა, თითქმის არაფერი არა, ნოლია ყველაფერს. და ეს კარიც არ ვარგა, ის კარიც არ ვარგა. ორივე სოფლის მაცხოვრებელთა ნაწილი იძულებული გახდა საცხოვრისი გაიყიდა. უმეტესობა კი დღემდე ვერ ახერხებს სარემონტო სამუშაოების დაწყებას. შესაბამისი ფინანსების მოძიება არსებულ პირობებში ფაქტობრივად შეუძლებელია. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე წაბლანასა და წაბლიანის მოსახლეობა სკოლის ეზოდან ადევნებდა თვალს საარჩევნო პროცესს. ყველა წინამორბედი არჩევნებისგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში ისინი იყვნენ არა ამომრჩევლები, არამედ გარე დამკვირვებლები და სწორედ ამ ფორმით ცდილობდნენ დანარჩენი საქართველოსთვის საკუთარი ხმის მიწვდენას. ჩვენ გადმოგვეცა სოციალური ბინები მოგეხსენებათ და სოციალური ბინა გადმოგვეცა, მაგრამ არ არსებობს სოფლიოში ფაქტი სოციალური ბინა გადაეცას ადამიანს შავი კარკასით, მაგრამ ჩვენთან ეს მოხდა და ამიტომ ჩვენ განვიცდით უსამართლობას და დაჩაგრულად გძნობთ თავს, მაგრამ ჩვენ ამის გარდა სხვა გზა ვერ ვნახეთ თავრობასთან ჩვენი ხმის მიწვდენს. ქონდა აქციები თავრობის სახლის წინ სოფელში გამაფრთხილებელი, მაგრამ არანაირი რეაგირება არ მოყორია. არჩევნებს გამოუცხადეთ ბოიკოტი და შევასრულეთ კიდე. ანუ ეს იყო ჩემთვის, აი როგორ იცი, თითქმის ტყვია გესროლოს გულში ადამიანმა. ანუ არჩევნებზე იყავი, უყურებდი გარედან როგორ მიდიოდა საარჩევნო სისტემა, სტრუქტურა, როგორ მიდის მთელი საქართველოს არჩევნებზე, როგორ იღებს მის სუბიექტურას, როგორ აფიქსირებს, მაგრამ შენ ვერ შედიხარ იმის გამო, რომ შენი ხმა ვერ გააგონე ვერავის და შენი ხმა ვერ დაი, ანუ შენი უფლება ვერ დაიცავი და შენ თავს გწნობ დაჩაგრულად. ცარიელი შავი კარკასი მოგცა, ცარიელი შავ კარკასით რით მოგეწყო ჩვენ? არაფერი არ გვაქვს ისეთი შემოსავალი, მის ფინები მოგეწყო. აუცილებლად უნდა გამოგეტანა მაშინ კრედიტი, კრედიტი გამოიტანოთ, რის გადავიხადოთ. ორი ფქვილის ფული არ გვაქვს ზოგჯერ. ერთი პენსიით რა უნდა გავაკეთო, ოჯახი უნდა ვარჩინო? მე ესე მიჩვეული ვარ, რომ სულ არაფერი არ იყოს, მაინც ვერსად ვერ წავალ. აქ დევბადე, აქ გამოვთხოვდი, მაგრამ სოფელში დაბადებული, სოფელში გაძილვა, მინდა რომ აქ ვიყო. ვერ წავალ ხალახში, ვერ ვიცხოვრე. მე მირჩევნია პატარა ბოსტანი მქონდეს და სოფელში ვიყო. ბაღი რომ იყოს ძალიან კარგადაც გაჩერდემიან ჩემი შვილები, აქა ძალიან მინდა რომ ბადიშები ბაღში მივყვანო, მაგრამ არც ბაღი არ არის. ბაღის აშენება ძალიან კაი იქნება, სკოლა არის, მაგრამ ცოტა სარემონტოც არის, არ მოგწონს, პირობები არ მოგწონს სკოლის, არც აქ და აქ წაბლიანში.
ყველა თავრობიდან გული ხტკივა, რა ვიცი მე. არ ვიცი რა როგორი თავრობა უნდა მოდეს, ვერ ვიცი. რაც არ უნდა ის თავრობა მოვდეს. ჩვენი პირობები თუ არ დააკმაყოფილეს, არჩევნები წავლანაში არ ჩატარდება. სოფელში სოციალური საცხოვრების პროექტს წინ უძღოდა ჰესის მშენებლობა. ახალი არ იქნება იმის თქმა, რომ ჰესების მშენებლობის პოლიტიკა საქართველოში პრაქტიკულად ყველა ჯგუფის ინტერესს ემსახურება, გარდა იმ მოსახლეობისა, რომელიც ადგილზე ცხოვრობს. გამონაკლისი არც ეს შემთხვევაა. ჰესი აშენდა და აშენების პარალელურად, როგორც ადგილობრივები გვიყვებიან, უამრავი თანდევი პრობლემა გამოიწვია. უმთავრესი კი მათ შორის წყლის დეფიციტია. წყლით სავსე ჰესმა სოფელი წყლის გარეშე დატოვა. ეს წყალი ცოტა მოედინება ახლა, რადგან ახლა რო გაწვივნა წვიმის შედეგად რაღაც ორი დღის განმავლობაში, ეს წყალი ახლა წამოვიდა თუ არა, ეს წყალი არა ზღვაში არაფერი არ იყო აქცვეთ და გამოყვანილიყოს ეგერ გვერდით ჩემი მოსაიკიდან, ანუ მილით სანგიტა ჩაუშვირო მოსახლეობამ, ისარგებლოს მოსახლეობის საქონლები გამოვა რაღაც პერიოდ ყია რამე და იმის და მიხედვით თორემ ეს ჩაშებული წყალი თუ გამოყვანილია გვერდიდან იქიდან ისიც მოდის წვიმის შედეგად გამოდის ის წყალი რომელსაც სარგებლობთ. ჩემ სახქვეშ გაიარა გვირავმა. დადგმული ქონდნენ აპარატურა და იმით ამოწმებდნენ ჩემ სახლს. რავი და არ მომაქცია არც აგ ეს მაყურადღება, არც თავრობამ არ მომაქცია რამდენჯერ შევიტანე განცხადება და მოთხარი რომ ასეთი ამბავი ამეთქი სახლს ქვეშ რომ აფეთქებდნენ, სახლს ყევა ქონდა. ძალიან ძლიერი რყევა ქონდა. მაგრამ არავინ არ მოსულა და არ უთქმია რომ როგორ ცხოვრობთ და როგორ არსებობთ აქაო? ვიარსებობთ და ხომ გინდა ბაღჩაში მოიყვანო მოსავალი, რამე მოიყვანო? დინარები არასდროს არ ჩამშრალა, მე 45 წელი აქ ვცხოვრობ და რაც ეს აგესი გაკეთდა, იმას მერე წყალი არ გვაქვს, მდინარე აღარ არის საერთოდ. მაისში უკვე წყალი არ არის, ძროხავ რომ წყალი დალიოს, გარეთ ვერ დალევს. ჩემი წინაპრები სარგებლობდნენ ამ წყალს და ბაბუა ჩემიც ამ წყლის გულისთვის დასახდა აქ. აქიდან გადიოდა ჩემ სეზონში წყალი და ვსარგებლობდით ამას. 2014-13-14 წლებში შემოვიდა კომპანია, რომელიც გაიყვანა გვირაბმშენებლობები აწარმოა და წავიდა ჩავარდა ეს წყლები საერთოდ. არა მარტო მე, მთელი ჩემი სამეზობლო, ყველა მთელი სოფელი ასე ვართ გაწვალებული, დილი თავდგებით ბალონებით ხელში გავბივართ წყლის მოსატანად. ეს ყველაფერი როდის დასრულდება ბოლოს და ბოლოს, ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენთვის. ჩვენ კიდე ერთხელ, კიდე მრავალხელ არ გავჩერდებით, მოვითხოვთ ამ ჩვენ საკუთრებას, ჩვენ წყალს, რომელიც სოფელში ვიარსებოთ, სხვა საარსებო სოფელში აღარაფერი აღარ გვაქვს. თუ ასე გაგრძელდება და ეს წყლები აღარ მოვა, იძულებული იქნება ეს მომავალი თაობა ჩემს შემდეგ იძულებული იქნება დატოვა სოფელი და წავიდეს, აღარ მოვიდეს საერთო სოფელი და არც მოიკითხოს, იმიტომ რომ წყალი არ არის და იქ ცხოვრება შეუძლებელია ყოველთვის. პირველი არის ცხოვრებაში წყალი, რომელიც უნდა ისარგებლოს ყველა მხრი. მამა აქვს დასაფლავებული, ბაბუა, ბებია, მე აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და მე აქ მოკვდები. როგორც ჩანს, ორი სოფლის ამგვარი გაერთიანება ერთსულოვნებისა და თვით ორგანიზების თვალსაჩინო მაგალითია. ასე ხდება მაშინ, როდესაც უსამართლობის განცდა გაუსაძლისი ხდება. უყურადღებოდ დარჩენილი მოსახლეობის პრობლემები კი უცხოა ყველა ხელისუფალისთვის, ყველა პოლიტიკური ჯგუფისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. როდესაც შენი არესმით, იძულებული ხდები გამოსავლის ახლებურ გზებსა და ალტერნატივებზე იფიქრო. ლოგიკურია კითხვა ალბათ, და მაინც რატომ ბოიკოტი? 1995 წლიდან არჩევნებში მონაწილეობდა. იცით როგორი მძიმე იყო ჩემთვის ესეთი გადაწყვეტილება მიმეღო, რომ არ მისულიყავი არჩევნებს. ყოველთვის ფიქრობდი, რომ ჩემი ხმა ნიშნელოვანია, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ ჩვენთვის არჩევნებმა დაკარგა ფასი და აზრი. როდესაც ერთი და იგივე ფორმაში 4-5 არჩევნებს გადააგორებენ ერთი და იგივე მოტყუებით, გეუბნებია, რომ შეგისრულოთ, თქვენ მოთხოვნით დავაკმაყოფილებ და არჩევნების მერე მიდიან და იკარგებიან. უბრალოდ ვიფიქრეთ, რომ ჩვენი პრინციპული გადაწყვეტილება გვინდა, რომ გაიგოს თელმა ქვეყანამ და ეს ყოფილიყო ზეპარტიული და არესარგებლეს პარტიებს და ჩვენ გვინდოდა და ნათლად დაგვეხატა ჩვენი გულისტკივილი. აი ამ არჩევნებს და მე მგონი შევძელით.
ჩვენ ნახეთ მარიამის სიუჟეტი და მე პირადად ჩემთვის ძალიან ემოციური იყო და ბუნებრივია შენ მუშაობდი ამ სიუჟეტზე და გაცლებით მეტი სათქმელიც ითქოს, თუმცა შეიძლება აქ ვერ მოხდო. საინტერესოა რა მოლოდინი აქვთ მათ უფრო მეტად შენ როგორი გრძენი და ეხლა ძალიან მალე უკვე თვითმართველობის არჩევნებიც მოდის და როგორი განწყობა იგრძნობა სწორედ ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ. ადგილობრივი მაცხოვრებლების დამოკიდებულება ივანე არის უცვლელი და ძალიან მტკიცე ამ ეტაპისთვის. ისინი ამბობენ, რომ სანამ არ იქნება გარკვეული ყურადღება, კომუნიკაცია, ისინი არ წავლენ არჩევნებზე, გამოტოვებენ როგორც მეორე ტურს, ასევე თვითმართველობას. ისინი ელოდებიან გამოხმაურებას და ნახოთ მოკლედ როგორ გაგრძელდება ეს თემა. ჩვენც რა თქმა უნდა მივადევნებთ თვალყურს აუცილებლად. რა თქმა უნდა და გამოსავალს უკვე მოსა ხლებობა ეცადა, თუმცა ამ არჩევნების შემომავალ არჩევნებამდე თავად ხელისუფლებამაც უნდა იპოვოს ალტერნატიული გზები, რათა მოსახლეობას წყალი მიეწოდებოდეს და ასევე სხვა მრავალ პრობლემა, სხვა მრავალი პრობლემა იყოს ადეკვატურად დაძლეული. და ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. შემდეგი ჰეშტეგით ჩვენ პანდემიას და მის მთამდევ რეალობას გამოვეხმაურებით. COVID-19-ის პანდემიამ თავდაყირა დააყენა სახელმწიფოს არაერთი ინსტიტუტი. სხვადასხვა მიმართულებით გაჩნდა ის პრობლემები, რაზეც ადეკვატური პასუხის გაცემა გართულდა. განათლების სისტემაც ძალიან მყიფე აღმოჩნდა ამ ვითარებაში. სკოლა, რომელიც საზოგადოების თითოეული წევრის შესაბამისად მთლიანად საზოგადოების განვითარებისთვის მნიშვნელოვანი სივრცეა, ვირტუალურ სივრცეში აღმოჩნდა, თუმცა ეს ადგილი ბევრისთვის ისევ ხალმიუწვდომელია. ჩვენი გადამღები ჯგუფი აჭარის მაღალმთიან სოფლებს, ხულოს მუნიციპალიტეტში ესტუმრა. ივანე ბაკურაძის სიუჟეტში მოსწავლეები და მშობლები თავად მოგვიყვებიან, თუ რა ბარიერებს აწყდებიან ყოველდღიურად. ჰეშტეგის გადამღები ჯგუფი მაღალმთიან აჭარაში, ხულოში, კონკრეტულად კი სოფელ დიაკონიძეებში ამოვედით. ჩვენი მთავარი თემა არის განათლება. პანდემიის ჟამს როგორ ახერხებს სოფელი და სოფელში არსებული სკოლები განათლება მისცენ მიაწოდონ მოსწავლეებს. ჩვენ უშუალოდ მაგალითზე ვნახავთ, თუ სოფელში მოსწავლეები როგორ ყოველდღიურობაში ცხოვრობენ. ამ ყველაფერს ჩვენი გმირები მოგიყვებიან თქვენ. იგი ამოდი ინგლისურის გაკვეთილია. გააჩერე და ამოდი. მე ვარ გიგა ჯიკნაძე, ახლა მაქვს ინგლისურის გაკვეთილი. სალამი. სალამ. ჩაატარეთ გაკვეთილი? ჩავატარეთ. კარგი. სიტყვები მომამზადე? კი. რა არის სირბილი? რუნი წერება. რა უნდა ჩატერო? აბა მითხარი, ახლა რომელი ხმოვანი უნდა ჩატერო? რუნ. ო, ხმოვანი უნდა ჩატერო და უნდა დაიკითხო რან. დიახ. მე საშუალება არ მაქვს, რომ დავწერო და გამოგიგზავნო ინტერნეტში, რომ მქონდეს გაჩვენებ, დაგიწერ ქართულად, გამოგიგზავნი მესენჯერში გადათარგმნილ სიტყვებს და შემდეგ მოგთხოვ, მაგრამ ამას ვერ ვახერხებ. Ну, пандемиясთან დაკავშირებით ძალიან პრობლემები შეგვექმნა სწავლასთან. იმისათვის, რომ არ გვაქვს ინტერნეტი, არ გვაქვს ხელმისაწვდომი ისეთი რამე, რომ მასწავლებელს ჩაერთოს, ისწავლოს, ნომერზე დარეკვითა იმით, ვერ სწავლობს რა, ძალიან გაუჭირდა და სოფელში ინტერნეტი არა, ნომერზე თუ ვიღაცა ისეთას ჩარიცხავს და ასწავლიან და მაგერა ძალიანაც ისეც არ არიან ბევრი. კლასში ერთი მოსწავლეა, ეს მეოთხე კლასში. მეტი მოსწავლე არა, მასწავლებლებთან არ მაქვს პრობლემა, ძალიან ყურადღებიანი მასწავლებლები ყავს. სულ ყოველთვის ურეკავენ, მაგრამ ეხლა სკოლაში რო ვერ მიდის, მასწავლებელს რო ვერ ხედავს. ეხლა სახლში მარტო ტელეფონზე დარეკვით რას ისწავლის? შეხედე შეთი გვერდზე, მე-13 გვერდზე. რან არეულად კვიტერია ბგერები და უნდა დაალაგო U R და N. ამ სამი ბგერისგან რა სიტყვა შექმნა შეიძლება? ამ სამი ბგერიდან შეიძლება შევქნათ რან. კარგი ბიჭი ხარ, კოჩა. აქ უნდა ჩაწერო რან. გასულ წელს ნახევარი სემესტრი არ უსწავლია გაზაფხულისკენ. წელს დაიწყო სკოლა, ჯერ არ მისულა სკოლაში და ერთი წელი უკვე დაკარგა. და მე-5 კლასში, მე-4 კლასის მასალა რო არ უსწავლია კარგად, მე-5-ს რას ისწავლის? ძალიან გამიძნელდა და გულიმ კი მომაგვიწვის, ასე თუ გავყვებით საერთოდ უსწავლელი დარჩემიან ბავშვები. სოფელ დიაკონიძეების შემდეგ სხალთაში ჩავედით. გიორგი შაინიძე მე-11 კლასში სწავლობს. მისი სოფლის ადგილმდებარეობის გამო ინტერნეტის ხელმისაწვდომობა თემში მცხოვრები მოსწავლეებისთვის დიდ პრობლემას წარმოადგენს.
მე ვსწავლობ ხალთის საჯარო სკოლაში, სადაც 70 მოსწავლე მდის იქნება, ანუ ძალიან ცოტა. ანუ მე ვსწავლობ 11 კლასში ეხა და ანუ მომავალში ვამთავრებ და თითქმის ანუ ისეთი წარმოდგენა მაქვს, რომ საერთო სკოლაშიც კი ვერ მივალ, ისე დავამთავრებ. ძალიან დიდი პრობლემაა ინტერნეტის. ანუ ანზარის ზემოთ, სადაც ანუ ნისლის დროს ძალიან იშვიათია, რომ ინტერნეტი მოვიდეს. ნისლის დროს კი არა, ისედაც ძალიან იშვიათია. ანუ სახლში მაქვს ერთი ადგილი, სადაც ანუ ერთი ადგილი დაკავნილი, სადაც იქაც იჭერს, მაგრამ იქაც ორი სამ თვით გაჩება, ისე უმოდის. მე ვერთვები ახლა Microsoft Teams-ში. ანუ სადაც ანუ არის აი ჯგუფები გაკეთებული და სადაც ანუ გაკვეთილზე ვერთვები, მაგრამ ანუ ამას პლუს გაკეთებულია კალენდარი, რომლიდანაც შეგვიძლია ანუ გაკვეთილებზე შევიდეთ. როდესაც კლასში ხარ და რაღაცა ვერ გაიგე, იქ შეგიძლია მასწავლებელი უკან დააბრუნო და ისევ აახსნევიო. მაგრამ როდესაც აქ ინტერნეტი ჭედავს, იქ არ შეგიძლია ჯერ ვერ გაიგებ იმას, რასაც გეუბნება და შემდეგ უკან დაბრუნებაზე ისევ ზედმეტია საუბარი. ამ პანდემიამ ქვეყანაზე ძალიან შეფერხებები მოახდინა ამ განათლების კუთხით. ის ძალიან უჭირდა ისეთ სოფელს ეს ამ კუთხით მიდგომა და თნაც გართულდა. არა აქვს ბავშვს, არის მოწინავე მოსწავლე, მაგრამ მე 11 კლასელია. არა აქვს ტელეფონი, არა აქვს კომპიუტერი, არა აქვს ინტერნეტთან წვდომა. ოჯახში ერთი ტელეფონი გვაქვს და იმას სარგებლობს ბავშვი. ყველას უჭირს ამ ჩემ სამეზობლოში, ყველას უჭირს ეს პრობლემა ყველგან. მადლობელი ვიქნებით, რომ მოგვაქცევენ ყურადღებას ან კომპიუტერებით, ან ინტერნეტით უნდა დაისკნას ეს ბავშვები და აკმაყოფილოს, თორემ ასე ძალიან გაუჭირდებათ ალბათ ბავშვებს სკოლის დამთავრება. ძალიან გაზარმაცდა ბავშვები, ძალიან, რაც შეიძლება. ბავშვები ვერ ერთვებიან თავის დროზე, ხან შემოდიან ინტერნეტს, რომ აქვს, ხან არ აქვს და ბავშვი ჩამოვშა ძალიან დიდ პროგრამას. ასე თუ გაგძელდა, ალბათ ბავშვები დარჩებიან წრე, ეს თაობა დარჩება ძალიან ცუდა. ცუდ დღეში ჩავარდებიან ბავშვები, ძალიან ცუდია. ონლაინ სწავლება ქართული განათლების სისტემისთვის კიდევ ერთი გამოწვევაა. ყველაზე რთული სკოლის ფიზიკური სივრციდან მისი ვირტუალურ სივრცეში გადატანა აღმოჩნდა. დიდი იმედი გვაქვს, რომ მოსწავლეები მათთვის მნიშვნელოვან განათლების უფლების რეალიზებას უკვე პანდემიის პირობებში შეძლებენ. ივანე, სანამ შემდეგ თემაზე გადავალთ, შენ მუშაობდი ამ სიუჟეტზე და საინტერესოა, რა იყო ყველაზე მეტად ემოციური და დასამახსოვრებელი სიუჟეტზე მუშაობის დროს და ასევე გაგვიზიარე ახალი სასწავლო წლიდან თავად ხარ პედაგოგი, როგორია მასწავლებლის პოზიცია, რა გამოსავალი შეიძლება იპოვოს ასეთ დროს მასწავლებელმა? კონკრეტულად ამ სიუჟეტს რაც შეეხება და ჩემი სიუჟეტის გმირებს, ყველაზე მთავარი რაც შეიძლება სიუჟეტში იმდენად წათ ვერ მოხდა, ისინი ემოციურად განიცდიან ამ მდგომარეობას. ას მოგეხმება სოფელში ხოლმე რამდენიმე სოფლის მოსწავლეები ერთ სკოლაში დადიან და მათ ესე თქვა პრობლემა ექმნებათ, უკვე მათ კლასელებს ვეღარ ხედავენ და არ დაგვაუწყეშოს სკოლა გარდა იმისა, რომ განათლებას აძლევს მოსწავლე, სოციალიზაციისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი კერაა. ზოგადად ამ სოციალიზაციის ნაკლებობას განიცდიან მოსწავლეები და ერთი სული აქვს, როდის დაბრუნდებიან სკოლაში, რადგან მათ აკლიათ ელემენტარული ადამიანური ურთიერთობები. ისიც გასათვალისწინებელია, რომ სოფლიდან მიგრაცია ძალიან აქტუალური თემაა და თავისთავად სოფლის სკოლებში ძირითადად ბავშვები ან თითო არიან კლასში, ან სხვადასხვა კლასია გაერთიანებული. ჩვენ ამ თემას საოცრებლად დაუბრუნდებით. ახლა კი უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშთეგზე, გარევაჭრობა არჩევნებიდან არჩევნებამდე. სწორედ ეს არის ჩვენი შემდეგი თემა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საქართველოს მოსახლეობა მასობრივად დაკარგა ფორმალურ სექტორში დასაქმების შესაძლებლობა. ერთადერთი ადგილი კი, სადაც მოსახლეობამ თავის გადარჩენა შეძლო, არაფორმალური ეკონომიკა და გარევაჭრობა იყო. ამის მიუხედავად, გარევაჭრობა და გარევაჭრობის პრობლემა დღემდე მოუგვარებელია. როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ქართული ოცნების პოლიტიკა არსებული პრობლემების მოგვარებას და გარემოვაჭრეებისთვის ალტერნატივების შეთავაზებას, არამედ მათ განდევნასა და ეგრეთ წოდებულ გადარეცხვას მოიცავს. როგორც ირკვევა, გარემოვაჭრეები მუდმივი შიშისა და ზეწოლის ქვეშ არიან და ერთადერთი პერიოდი, როცა ისინი გამოდიან საჯარო სივრცეებში,
არჩევნების წინა პერიოდია. ჩვენ დაუკავშირდით ბათუმის მერიას და ვთხოვეთ კომენტარი, თუ როგორ აპირებს არსებული პრობლემის მოგვარებას და მოვაჭრეების დაკმაყოფილებას. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ამ ეტაპისთვის ვერავინ მოიძებნა ისეთი, ვინც არსებულ საკითხზე ისაუბრებდა. ნათია ქარჩილაძის სიუჟეტი უფრო ახლოს მიგიყვანთ საკითხის მიმწვავესთან. იაბეტიანი ქალი წიმაში ქარში აღდარში მდგება. ჩვენ შვილებს უვლით, ჩვენ შვილიშვილებს უვლით, ჩვენ ვარ შრომელი ქალები. ეს ერთ-ერთი ფრაგმენტი იყო გარემოვაჭრეთა დაუღალავი ბრძოლიდან. ფრაგმენტი 2017 წლის თბილისს აღწერს მას შემდეგ, რაც მერიამ დიდი სიამაყით გვამცნო ქალაქის წმენდისა და გასუფთავების შესახებ. როგორც ჩანს, მათ ქუჩები გაასუფთავეს ადამიანებისგან. ადამიანებისგან, რომელთაც სხვა არაფერი დარჩენოდათ ქუჩაში დგომის გარდა. მოკვეცით ჩვენ! გადმისვით სახლში! ბოლოს აკაკის ძეგლიც არ დატოვეს მოუწეს რიგებელი და სიღარიბის მტვერიც იგივე შემართებით ჩამორეცხეს სპეციალური ხსნარით. ეს არის მწვანე ბათუმიდან მოყვანილი მანქანა, სადაც გარევაჭრობისთვის განკუთვნილი დახლებია შეწყობილი. აი ეს კი ბათუმია, 2019 წლის დასაწყისი. იგივე სიამაყითა და გულმოდგინებით ბათუმის მერიამ წერეთლის ქუჩიდან აყარა დროებითი კონსტრუქციები და ქუჩაში მოვაჭრე ხალხი სრული უქონლობის ფონზე ქუჩის გარეშეც დატოვა. აქაც წარმატებით გვამცნეს საჯარო სივრციდან მოვაჭრეთა განდევნის მინი ოპერაციის შესახებ. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საქართველოს მოსახლეობამ მასობრივად დაკარგა ფორმალურ სფეროში დასაქმების შესაძლებლობა. ყოველივე ეს კი განაპირობა იმან, რომ ქარხნების უმრავლესობა ან ჯართად გაიყიდა, ან პრივატიზდა და მათ ადგილას არაფერი აშენებულა. ერთადერთი ადგილი, სადაც მოსახლეობამ თავის გადარჩენა შეძლო, არაფორმალური ეკონომიკა და გარევაჭრობა იყო. სწორედ ამ პირადი ძალისხმევითა და სხვადასხვა არაფორმალური მეთოდით ცდილობენ ისინი თავის გატანას და სხვადასხვა საარსებო მინიმუმის გამომუშავებას დღემდე. იმიზა ვარ გამოსული, რომ ჩემ შვილიშვილებს ლუკმაპური მეუტანო, ხო? ასილარი გადავიხადე, აგია ჩემი საქონელი. ვიყავით სახში რამოდენიმე თვე გამოკეტილები და მე რომ ბაზარი გაკეთდა, შევედით ბაზარში. არჩევანი დიდი იყო, ხალხი კი შეივსო, მაგრამ ამ გადახდის გამო პირველად 150 ლარი მეითხოვეს მეტროოც ადგილში. მეტროოცზე რა უნდა დაალაგო იმისთანა, რომ 150 ლარი გადაიხადო. წლის ბოლომდე მეფიქრობ, რომ 60-ის ნაცვლად 11 საწარმო ახალი საწარმოს დაფინანსება მოხერხდება. ახლა გამოვედით ერთი პანდემიის შემდეგ, რომ გეიხსნა გზები, გამოვედით და ახლაც 100-ია, იქ არავინ არ შემოდის, აქ ვაჭრობა არ გვაქვს და ვართას. იქ შეგვიყვანეს, დაგვაჯინეს, ეხლა ითხოვენ 350 ლარს გადა, თუ გინდებიანო შემოხვალთო 350 ლარში, 400 ლარამდე ადის წყალი, შუქი და 400 ლარო მიქვიხადოთ, რა ვერანაირად ვერ მუშაობთ ისეთ, არ იყო მუშაობა და გამოვიდა ყველამ ხალხმა გარეთ. ჩემი მიზანია ყველამ ერთად, თქვენთან ერთად, თვალ საზოგადოებასთან ერთად დავამარცხოთ სიღარიბე. იყოს ყოველდღიური გადასახადი, იყოს ნორმალურად ბოდიში და ტუალეტი, ყველი თევზი არეულია ერთმანეთში. არანაირი სტანდარტობა და რამე შეთარ არის და ჩვენ ცოდვები ვართ, ხო? ვინდეს ვაჭრობ, რომ საჭმელი ოჯახში მივიტანო და სხვა რას მივიტანო ოჯახში, რომ ამომბძანდე და შეხედეთ მაღლა ოთახში, მე მაწვივ და გაჭირვებული ცხოვრებაში ვარ, მიხი. რაფერ ვიყიდო სახურავი, ვერ ვყიდულობ საჭმელი ვიყიდო თუ სახურავი თუ რა ვქნა. თქვენ და ყველას ექნება საშუალება იაპი ხელმისაწვდომი და ხანძლი ფულის. პენსიონერ ქალს რა მინდა მე ამ წვიმაში აქ რომ ქუჩაში დავჯდე? ვიჭირს ლუკმაპური უნდა მივიტანოთ, რომ ვარჩინოთ ოჯახები. აქ მოსაგვარებლად არავინ არ მოდის, მარტო მოდიან ყვირიან ადექით, არ იქნება ვაჭრობა. როგორც ხედავთ, გარემოვაჭრეთა უმრავლესობას წარმოადგენენ ქალები, საპენსიო ასაკის ადამიანები, სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფები. მათთვის მწირი შრომითი ბაზრის პირობებშიც კი დაკეტილია ფორმალური დასაქმების შესაძლებლობა. არაფორმალურ ეკონომიკაში დასაქმებულები სხვა ყველაფერთან ერთად ფიზიკურად და ფინანსურადაც უფრო დაუცველნი არიან. ხშირად განან ისეთი არჩევანის წინაშე, როგორიცაა მედიკამენტის შეძენა თუ საცხოვრისის მოწესრიგება.
ეს თავრობა იქნება თუ რომელი თავრობაც მოვა, აზრი არ აქვს, სულ ერთია. ჩვენ სოფლის ხალხს ადგილი მოგცენ ისეთი, რომ დავდგეთ და ჩვენი ნაწარმი და ჩვენი ოჯახში მოყვანილი გავყიდოთ და რეალიზება გავუკეთოთ. ჩამოვდივართ 9 საათზე, დგებით საღაც ლიანდაგზე და მე 9 საათის მერე წადით სახლში. სად წავიღოთ ბატონო ეს სოფლის მოსავალი? მოიყვანე უგმეუბნება ეს თავრობა? კი მოიყვანე, მარა სად წავიღო? წამოვედი მაწანწალასავეთ, ჯერ ბაზრიდან წამოვედი, მერე ეგერ ავტოსადგურთან დავდექი, იქიდან ამაყენეს, აგერ მოვედი. აქაც ახლა დღეს ხვალე არჩევნებამდე იყო და მერე წადი სახშიო მეტყვის. საწევიღო ეს სოფლის მოსავალი, საწევიღო და როგორ უნდა მოვიცე. შევძლებთ ყველა ჩვენი დაპირება, რომელიც ადრე გაიცა. თითქმის ყველა არის შესრულებული. სოფელს უნდა მიცე სტიმული, რომ იმუშაოს ახალგაზრდამ, შეინარჩუნოს სოფელი. ახალგაზრდას ვერ იპოვი სოფელში, რომ იმან მოსავალი მოგეყვანოს. მოხუცი რას მოგეყვანს? მთელი ქვეყანას აქვს ბანკში საქმე. სად წევიდი ახლა? ბანკმა არ გაჩერდა. მე რომ გავჩერდი, ბანკმა არ გაჩერდა. ბანკმა მომთხოვა. გადავიხადო, რით გადავიხადო, რომ არ მაყენებს, ადმი არ მაქვს გასაჩერებელი? როგორ უნდა მოვიქცე? ყველაზე ნიშანდობლივი კი ის არის, რომ ქართული ოცნებისა და წინა ხელისუფლების დამოკიდებულება გარემოვაჭრეების მიმართ ზუსტად იმეორებს ერთმანეთს. მათ დევნიან საჯარო სივრცეებიდან, სანაცვლოდ კი სთავაზობენ ისეთი ადგილების ქირაობას, რისი ფინანსური საშუალებაც გარემოვაჭრეებს არ აქვთ. სამწუხაროდ ამ ფაქტს პოლიტიკური ელიტა, საზოგადოების დიდი ნაწილი და ბუნებრივია მეინსტრიმული მედიაც მორეცხვად, გადარეცხვად, გათავისუფლებად მოიხსენიებს. ახლა ამ არჩევნებზე ვინმე არაფერს არ ამბობს, გამოვედით და ხელმეორედ დავჯექით აქ, თუ გავაჭრებენ კარგი იქნება თუ არა. და ეს ასე ყოველთვის ასეა, რომ არჩევნების დროს კი რომ ხმა მივცეთ და მერე არა. ახლა დაუბრუნდით იმ მომენტში, როცა არჩევნები იწყებოდა, არჩევნებამდე იყავითო გვეუბნებოდნენ და არჩევნები ჩატარდებაო და ისევ ადგებით და წახვალთ აქედანო გვეუბნებოდნენ და ჯერჯერობით ვდავართ. და ეს იქნება უმეტესილად უფასო და სადაც იქნება პროცენტი, იქნება 1, 2 და მაქსიმუმ 3%. 500 ლარით ვარ დაჯარიმებული. ხო და ახლა საარჩევნოთ არიან გაჩერებულები, რომ ხმა არ ამოვიღოთ, ეტყობა მაგისტრს და არჩევნების მერე იქნება იგივე სიტუაცია. ბაგაში ორი აზრი არ არის. ეხლა დაუბრუნდით დროებით ალბათ. ამ არჩევნებთან დაკავშირებით ვართ ასე ურიკებით და წვალობთ და ნება არავის არ მოუცია, რა თქმა უნდა, და ჩვენი ეს მდგომარეობა არის, აი რა ვთქვა, აი უკანასკნელად პურის იგი პოვნის საშუალება, მეტი არავით არის საშუალება ჩვენ არ გაგვაჩნია. ლელა რეხვიაშვილის კვლევა და თამუნა ქებურიას მიერ მომზადებული მიმოხილვა ზუსტად აღწერს გარემოვაჭრეთა მიმართ სახელმწიფო პოლიტიკის არარსებობას, ან უпроსტორად ერთადერთი პოლიტიკის არსებობას, რომელიც სრულად არის დაფუძნებული გარემოვაჭრეთა დევნასა და შევიწროებაზე. ფრაგმენტი შესაბამისი პუბლიკაციიდან. ვარდების რევოლუციის შემდგომ დაახლოებით 4 წელიწადში უნებართო გარევაჭრობა კანონგარეშეთ გამოცხადდა. 2012 წელს, რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა, გარემოვაჭრეები კვლავ დაბრუნდნენ საჯარო სივრცეებში, თუმცა პრობლემა ისევ მოუგვარებელი დარჩა. 2016 წლის შემდეგ კი, რაც ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობით ხელისუფლებაში მოვიდა, კვლავ დაიწყო ეგრეთ წოდებული გადარეცხვის პოლიტიკა. მე პირადად არ დაუჯარიმები ვარ, მაგრამ ძალიან ბევრი დააჯარიმეს და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავით. აი შიშის ქვეშ ვიყავით, მუნიციპალური მერია, რომელსაც ზედამხედველობის მერიის თანამშრომლები და ჩვენ პირადად პიროვნულად არავითარი ინტერესი არ გვაქვს. ძალიან შვილის ტოლა ბიჭები არიან, მაგრამ რა ექნათ ახლა კანონის შესაბამისად და მე მგონი ჯერ ადამიანს უნდა ითვალისწინებდეს ეს კანონი. დაუშვან ისეთი კანონი, რომ ჩვენც მოგვცენ საშუალება, თუ რა ჩვენ კანონ მოწინააღმდეგე ხალხი არ ვართ, ჩვენ იძულებული ვართ ამ მდგომარეობის გამო ვიყოთ ეგ, თუ რა არავის არ უწევ წინააღმდეგობას და როცა იძულებული ხარ, რომ წინააღმდეგობა გაუწიო, თავის უნებურად გამოდის, რომ უწევ წინააღმდეგობას, თუ რა პიროვნულად ახლა არავითარი ის არ გვაქვს, ჩვენ შვილის ტოლები არიან კიდე განმეურდები და ვიტყვი, ძალიან კარგი ბიჭები არიან, ყველაფერს ცდილობენ, რომ ჩვენს მდგომარეობაში შევიდნენ, მაგრამ თუ კი ზემდგომი ორგანოები დაავალებენ, შესაბამისად იძულებული ხდებიან, რომ გაატარონ ღონისძიება და ამ ღონისძიების გატარებაში ვიჭყლიტებით ჩვენ და ვრჩებით ლუკმაპურის გარეშე. მოსაღამოვდა.
გარემოვაჭრეები კი თავიანთი ურიკებისა და ყუთების შენახვას იწყებენ. დღევანდელი დღე იშვიათად წარმატებული აღმოჩნდა ზოგიერთი მათგანისთვის. შედარებით კარგად ივაჭრეს, ხვალინდელი დილისთვისაც მოემზადდნენ. ყოველდღიური შიშის ერთი დღით გადაავიწყდათ. კარგად ჩაიარა დღევანდელმა ვაჭრობამ, საშუალოდ ნორმალურად რაღაცა ვიშოვეთ, ვიყიდეთ პროდუქტი, მივალთ სახლში. დაღლილი რა თქმა უნდა ვიღლებით. მაგრამ ამ დაღლილობას ვინჩივა, ოღონდ ვივაჭროთ ახლა. თუმცა წარსულის გამოცდილებით თუ ხელმძღვანელებთ, ძალაუფლების განმტკიცების შემდეგ კვლავ უნდა ველოდოთ ყველაზე გაჭირვებული, შრომელი ადამიანების განდევნას ქუჩებიდან. ჩვენ შეჩვეული ვართ ჩვენი პროგრამის გადაჭარბების შესრულებას. მე პირდებით, რომ ჩვენი ქვეყანა თავს დაახსნებს გაჭირვებას. გარევაჭრობა არჩევნებიდან არჩევნებამდე ასე ერქვა ამ სიუჟეტს, რომელზეც ნათია ქართველაძე და გოჩა კვაჭაძე მუშაობდნენ. ახლა კი შემდეგ ჰეშთეგს გაგაცნობთ. ქობულეთში სტატისტიკის ყოფილ შენობაში 8 წლის წინ შესახლებულ 12 ოჯახს ქუჩაში დარჩენა ემუქრება. შენობა აჭარის ეკონომიკის სამინისტრომ ისე გაიტანა აუქციონზე, გასაყიდად, რომ მაცხოვრებლებს ამის შესახებ ინფორმაციაც კი არ ჰქონდათ. აუქციონის პირობებს შორის სამინისტროს არ დაუყენებია მოთხოვნა მაცხოვრებლების ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილების შესახებ. ეკონომიკის მინისტრი თავს არიდებს პასუხს კითხვაზე, თუ რატომ მიიღო იმ შენობის პრივატიზების გადაწყვეტილება, რომელსაც 12 ოჯახი წლების განმავლობაში აფარებდა თავს. კანონი არ დარღვეულა. ესაა პასუხი, რომელსაც მინისტრი პრესამსახურის საშუალებით გვითვლის. უფრო მეტი 12 ოჯახის ბედის შესახებ ნახავთ გიორგი არობელიძის სიუჟეტში. ქობულეთში სტატისტიკის სამსახურის ყოფილ შენობაში სოციალურად დაუცველი 12 ოჯახი 2012 წელს შესახლდა. იმ პერიოდისთვის შენობა საერთოდ არ შეესაბამებოდა არათუ ღირსეულ, არამედ ელემენტარულ საცხოვრებელ პირობებსაც კი. სახურავიდან ჩამოსული წყალი ყოველდღიურად რეცხავდა ისედაც დაძველებულ კედლებს, ხოლო კარფანჯრების გარეშე დარჩენილი ოთახები ხავსით იყო დაფარული. საბოლოოდ, მრავალწლიანი მძიმე შრომის შედეგად შესახლებულმა ადამიანებმა მოახერხეს მინიმალური საცხოვრებელი პირობების შექმნა. 8 წლის შემდეგ ამ ოჯახების ინფორმირების გარეშე აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ შენობა 615000 ლარად გაყიდა. ახალი მესაკუთრე ჯემალ რომანაძია. აქ მაცხოვრებლების მტკიცებით ის ქობულეთის საკრებულოს წევრის, მალხაზ რომანაძის ბიძაშვილია. როგორც ამ წერილებიდან ჩანს, ეს ფიზიკური პირი, ვინც შეიძინა ეს შენობა, ჯემალ რომანაძია, ხო? თავისი ბიძია. ვისი ბიძია ეს, რომ კარგად რომ ვითხრათ? დეპუტატის მაღხაზ რომანაძის ბიძია არის, თუ ბიძაშვილი რაღაცა ნათესაური კავშირი აქვს. მაგკაც არ გააჩნია ერთი ლარიც, ეს და გველი კაცი არის, ვიცნობთ. ერთი ლარიც ისეთი არ გააჩნია, რომ მაგან ინვესტიციაში ჩადოს და თქვა 9 მილიონი გადაეხადოს. იმას ჩვენსავით აქვს ლუკმაპურის საშოვარი ფული, არა კონების შესაძენი პური და ანუ ფორმალური იმით, რომ და გადაფარა ეს დეპუტატის. კარგი, ეს დეპუტატი ამავდროულად არის, როგორც ვიცი, ბაზრის დირექტორი. და დეპუტატი არის ქობულეთის საკრებულოში მართველი პარტიიდან. დაგვის ეგეა, რა ქვია, საკრებულოს დეპუტატი. თქვენ ამბობდით, რომ აქ თვითონ მოსული იყო, ხო, ეს რომანაძე? რაღაცა მათ შორის იყო ამ ტიპის რაღაცა მუქარა, რომ აი არჩევნები გადაივლის და მერე მე ვიცი და ასე შემდეგ, ხო? აი თქვა, ხა არჩევნებმა ჩაიარა და დღეს რა სიტუაცია გვაქვს და რისი მოლოდინი გაქვს თქვენ? ანუ ჯერჯერობით არანაირი პროცესი არ მიმდინარეობს, თვითონაც შვიდადე და წნარად არის. ჩვენც თავისთავად შვიდად ვართ, როცა არავინ არ გვეხება, ჩვენც საბობოქრო თავისთავად არ გვაქვს და არაფერს არ იმაშობთ. მაგრამ აი მას ყავს რა გითხრა, ამ წეკრანი, აი დიდი მანქნები, დიდვანი, რასაც ქვია, ეს მანგრეველი მანქნები ყავს და როცა გაივლის ამეზოში, ბავშვებზე მისვლამდე დაიგიარიან და ეშინიათ, რომ დედიკო, ჩვენთან ხო არ მოყავა, სახს ხო არ დაგვინგრევენ? ეს პატარა ძალიან განიცდის ამ იმას, რომ ემაშულა. თავდაპირველად შეგევქენით, სამხარაულის ექსპერტმა შეგვიფასა, ანუ ფართი კვადრატი მეტრი შეგვიფასა 959 ლარად. აი მე მაქვს მაგალითად 60 კვადრატი, ვიღაცას აქვს 25 კვადრატი, აქ ესეთი პატარა ერთ ოთახში ცხოვრობს.
აქ 40 კვადრატი და არის ბრავალსულიანი და მე მაგით ანუ ვერ იყიდიან მაგ ფასით რომ შემოგთავაზოს ვერავინ ვერ იყიდის სახლს თანხაზე ვთქვით უარი იმიტომ რომ სახლი გვირჩევნია რაც არის ეს ძველი და იგი გვირჩევნია ვიდრე სხვაგან გადაგდებს და ისე იყოფა და ასე დადგა საკითხი რომ ფულს გაძლევთ ფულს გადა ხო ფული ინვესტორთან და შეთანხმებია ფულის იმით რომ ეს ვთქვათ ეს ფასი ღირს და ამ თანხის სანაცვლოდ გამოდით მაგრამ ჩვენ აი საწახვა ვერ წახვა ხომ ვერ წადებში და ამიტომ ვარი ვთქვით ჩვენ გვინდა ისე ადგილზე ან შავი каркаსი ნებისმიერ კუთხეს თუნდაც სოფელში აშენდეს მრავალ შევხმარის ორსართულიანი რაღაცა ისეთი აშენდეს თუნდაც სოფელში ჩვენ არ გვაქვს ადგილზე პრეტენზია უბრალოდ იყოს სახლი ვინც ეს 12 ოჯახი ხო აქ ვინ ცხოვრობს აი ვთქვათ რაღაცა რამდენი ბავშვია მათ შორის ვთქვათ თუ არიან თუნდაც რა ვიცი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სოციალურად დაუცველები. აი ვთქვათ რა სოციალური სტატუსის ადამიანები ცხოვრობენ ან ყველანაირი ყველა კუთხით არიან ანუ მაგალითად ჩემი ოჯახი სოციალურად დაუცველი არის რა ქვია არის ეპილეფსიანებიც არიან, ახალგაზრდა გოგოები არიან, რომელიც შეიძლება ქუჩაში მიდიოდნენ და გეითიშოს. ერთი გოგო ისე იყო, რომ სამი დღე თავის შვილებსაც კი ვერ ცნობდა, გეითიშა და საავადმყოფოში აქვს ეს ყველანაირი დასკვნა, იგი რომ არის არ შეიძლება მუშაობა. ქობულეთის მერიასა და ბათუმში მთავრობის სახლთან არაერთი აქცია გამართა. აქციის მონაწილეები უფლებამოსილი პირებისგან წერილობით გარანტიებს ითხოვდნენ იმის შიშით, რომ არჩევნების შემდეგ ქუჩაში არ აღმოჩენილიყვნენ. 1 სექტემბერს გამართულ აქციაზე ასეთი გარანტიის ვერ მიღების შემდეგ ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა ქობულეთის მუნიციპალიტეტის მერიაში ბენზინი გადაისხა და თავის დაწვას სცადა. ჩვენ შევეცადეთ აჭარის ეკონომიკის მინისტრისგან მიგვეღო პასუხი კითხვაზე, თუ რატომ მიიღეს იმ შენობის გასხვისების გადაწყვეტილება, სადაც უკიდურესი სიღარიბის ქვეშ მყოფი ათობით ბავშვი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და მათი მშობლები ცხოვრობენ. მინისტრმა მდგომარეობის სიმძიმის მიუხედავად ინტერვიუზე უარი გვითხრა და პრესამსახურის მეშვეობით შაბლონური პასუხი მოგვწერა, რომ გასხვისების პროცედურა კანონის სრული დაცვით ჩატარდა. ეკონომიკის სამინისტრო საკითხის მხოლოდ ფორმალურ მხარეზე საუბრობს, არადა გადაწყვეტილებას, რომელიც შესაბამისი თანამდებობის პირება მიიღეს, სოციალური და მორალური განზომილებაც აქვს. 8 წლის წინ რამ გადაგაწყვეტინათ ამ დაანგრეული მიტოვებულ შენობაში შემოსვლა? ნათირავებში ვცხოვრობდით ჩვენ და აი იქიდან ესე გავიგეთ, რომ იყო ცარიელი შენობა და შემოდიოდა ხალხი, მე თვითონ აქაური ვარ და ასე გადავწყვეტე და მე შემოვედი. იმიტომ რომ ქირას ვერ ვიხტიდი ფაქტიურად, იმიტომ რომ მართლა არავინ არ მუშაობდით, ეხლა დავიწყე მეც უკვე 5 წელია ამ დალაგებებზე სიარული და ამით ნელა-ნელა რა თქმა უნდა დადის ჩემი მეუღლე, მაგრამ კერძოდ ესე თუ გავასად მე ისე სამუშაო თუ ისე თუ არა, მასიურად არ აქვს რომ იმუშაონ ესე და რაღაც და ესე ვირჩენთ თავს. ეკონომიკის სამინისტრო მიცოდა ხო, რომ თქვენ აქ ცხოვრობდით? რა ვიცი, აი მაგალითად თქვენი ოჯახი 8 ადამიანისგან შედგება, რა ვიცი, არის ასევე რაღაც ბევრი მრავალშვილიანი ოჯახი და რატო არ თქვენ როგორ ხსნით ამას, რატო არ გაითვალისწინა სამინისტრომ თქვენი მდგომარეობა და რატო მიიღო ეს გადაწყვეტილება? მე ვფიქრობ, არ დაინტერესდა ამით. ჩვენთვის არავის არ უთქვია, რომ ეს შენობა იყიდებოდა. ჩვენ 8 წლის განმავლობაში აქ იცოდნენ რა მდგომარეობაში ვცხოვრობდით ჩვენ. და აი რანაირი შენობა იყო ეს შენობა და ჩვენ რას დავამსგავსეთ? ჩვენი სახსრებით გადაუხურეთ კრიშაც. ჩვენი სახსრებით აი აქ გვერდით შენობა, რომელმაც მოგცა შუქი. არავის არ მოუცია ეს მთავრობას არ მოუცია ჩვენთვის. ყოფილა დღე, რომ საჭმელიც კი არ გვიჭამია იმის გულისთვის, რომ რაღაცა გაგვეკეთებინა. მესამე ბავშვი რო გამიჩნდა მე მესამე ბავშვზე 500 ლარი მომცეს. 500 ლარი თავდექი და ეს ორი ოთახი გადავკეთე იმის გულისთვის, რომ მე და ჩემს მეუღლეს აი ისე გვეძინა, რომ თითქმის ყველას ერთ ოთახში გვეძინა 8 სურს. ფაქტიურად შეუძლებელი იყო, რომ აქ ეს არ მოგვეწყო ცოტა მაინც. კომუნიკაცია არავის არ ქონდა. არა, არავინ არ მოსულა აქ. პირიქით არც ისე გავიგეთ ჩვენ ეს ჩუმად. აი მოითხოვეს აქ რაღაცა გადასახადი და ისიც ამით გავიგეთ, თორე დღეს ალბათ ქუჩაშიც კი ვიქნებოდით. ცოტნე ანანიძია ხო დეპუტატი ქობულეთის, კომუნიკაცია თუ ქონდათ მაგა? არა, მასეთი არავინ არ მოსულა ჩვენს ბინაში განსაკუთრებით.
მინისტრის პრესამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, ასევე ირკვევა, რომ სამინისტრომ შენობის აუქციონზე გატანისას თან დაურთო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შენობა ადამიანებს თვითნებურად აქვთ დაკავებული. თუმცა აუქციონის პირობებს შორის არ იყო არავითარი პირობა თუ მოთხოვნა ოჯახების ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილების შესახებ. როგორც მაცხოვრებლები გვიყვებიან, ფართის ახალი მფლობელი ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული პირია. ფორმალურად ინვესტორი ჯემალ რომანაძეა. ის საკრებულოს წევრის ქართული ოცნებიდან და ქობულეთის ბაზრის დირექტორის მალხაზ რომანაძის ბიძაა. აქ მცხოვრებლების თქმით, სწორედ მალხაზ რომანაძეა ამ შენობის რეალური მყიდველი. ერთადერთი ის ვიცი, რომ ვინც არია მაქანე, ეს არის ნაციონალების ჯგუფი, დაჯგუფებული ნაციონალები, დაჯგუფებული. ანუ ეს ახალი მფლობელი თქვენი ნათესავია, ხო, როგორც ვიცი? Ну, ახლა რომანაძე 740 ოჯახი რომანაძე არის და ყველა რომანაძე ვინც რაღაცა შეიძლება ყველა მე ხარ უნდა დამებრალოს რა. თქვენ როგორც დეპუტატს რა პოზიცია გაქვთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანები შესაძლოა ქუჩაში აღმოჩნდნენ? შენებარე ობიექტები არის, ხო? და მოდი და ავიღოთ ჩვენ და შევიდეთ შენებარე ობიექტში, მოვიდეთ თქვენს მინაში, ჩემს მინაში, ან რაღაცა დავიღოთ ეს ობიექტი და მერე გამოვიდეთ და დავიძახოთ, ვიყვიროთ, ვიყვიროთ. ხო, მაგრამ ეს კერძო საკუთრება არ ყოფილა, ხო, ეს სახელმწიფოს ბალანზე არსებული ტერიტორია იყო. ყველამ რო ასე იწინოს და იწინოს, არც ერთი ინვესტორი საქართველოს არ დაუბრუნდება და არც ერთი ინვესტორი საქართველოს არ შემოვა. თქვენ რა გამოსავალს თავაზობთ როგორც დეპუტატი ამ ხალხს? რა უნდა ქნა? მე აღარ გამოსავალს არ ფავაზობ რა. მე პირდა და შემიძლია ვთხოვო ამ პიროვნებას, ვინ შეიძლება და ჩემი ბიძაშვილი არის და მათი საცხოვრებელი ობიექტები ყველა გვაქვს დაფიქსირებული. და რას თხოვთ თქვენ ბიძაშვილს, რა შეგეძლიათ რო თხოვოთ? ჩემს ბიზნესში მე რაო ინვესტორია და თანხა ჩადვა და თავისი ინვესტიცია უნდა განხორციელოს საქართველოსში და ახლა ვიღაც ემა რო იყვირონ არაშენი არაჩენია მათი არ შეიძლება. ანუ თქვენ ბიზნესში ხო ქონდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აქ ეს ადამიანები ცხოვრობდნენ? Ну, არ ვიცი ახლა, ბოდიში ბოლო სიტყვა არის ჩემი, კარგად ზამდებოდეს ეს ადამიანები, ცხოვრობდნენ მაქანე თუ არ ცხოვრობდნენ, შეჭრილი არიან არა კანონიერად დაკავებული ბატონი. პიროვნება ის ქალბატონი, რომელიც არის და ვითომდა თავს რო იწვავდა, ვითომდა მიდიოდა აქტზე საცხობდნენ ნაციონალების ერთად. არა, ვითომ თავს იწვავდა, რას ქვია ახლა, ესე იგი ადამიანი იმ ზღვარზე იყო მისული, რომ რაღაცა პროტესტის ყველაზე რადიკალურ ფორმას მიმართა და თქვენ დეპუტატი ხარ და მე მგონი ცოტა მეტი პატივისცემა გმართებთ, ხო, თქვენი ამომრჩევლის მიმართ? ჩემმა ბიზნესმა რო ყველა მაქანე რაღაცა გამოუყოს, ის ქალბატონს ვარიანტი არ არსებობს, რომ ამე გამოუყოს და ჯობია მისტროზე გამოვიდეს იქედა. მალე ზამთარიც მოვა, 12 ოჯახის მომავალი კი ბუნდოვანი და გაურკვეველია. იმის მიუხედავად, რომ ღირსეული საცხოვრისი ადამიანის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უფლებაა და მას პირდაპირი გავლენა აქვს სხვა ფუნდამენტური უფლებებითა და თავისუფლებებით სარგებლობაზე, ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანებს ხშირად თავიანთი ჯანმრთელობის საფრთხის ქვეშ ჩაგდება უწევთ, რათა საკუთარი შრომითა და გაჭირობით შექმნილი შეინარჩუნონ. ჯეიანი ეს ის მნიშვნელოვანი საკითხებია, რაც დღეს ჰეშტეგის გუნდმა შემოგთავაზეთ. პოლიტიკურ სოციალური წრე, ორი პატარა სოფლის ერთი დიდი პროტესტი, დისტანციური განათლების მიღმა, გარე ვაჭრობა არჩევნებიდან არჩევნებამდე და 8 წლის შემდეგ. ეს ის საკითხებია, ეს ის პრობლემებია, რომელიც საზოგადოების არაერთ წევს აწუხებს და ბუნებრივია ჩვენ ამ საკითხებს პერიოდულად დაუბრუნდებით. და ალბათ კითხვა გაგიჩნდება, თუ რატო გვიჭირავს ჩვენ საქართველოს დროშა? ძალიან ცოტა დრო რჩება ისტორიულ მატჩამდე. საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები საკუთარ მოედანზე ჩრდილოეთ მაკედონიის გუნდს უმასპინძლებს და ამ შეხვედრაში გადაწყდება, ვინ მოიპოვებს ევროპის ჩემპიონატის საგზურს. ერთი ნაბიჯი რჩება ისტორიულ გამარჯვებამდე. 21 საათზე დაიწყება საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის დაპირისპირება. სამწუხაროდ მატჩი გულშემატკივრების გარეშე ჩაივლის, თუმცა სტადიონის მიღმას სახლებიდანაც შეგვიძლია ჩვენი ემოციები ვაგრძნობინოთ ჩვენს ფეხბურთელებს. წარმატებებს ვუსურვებთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს და იმედი გვაქვს, რომ 2020 წლის 12 ნოემბერს ოქროს ასოებით ჩაიწერება ჩვენი ქვეყნის სპორტის ისტორიაში. ნამდვილად ისტორიული მოვლენა. და ჩვენ ამ ჰეშტეგებით გემშვიდობებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს ზუსტად 19 საათზე შევხვდებით და წარმატებით და ახალი ჰეშტეგებით და წარმატება რა თქმა უნდა საქართველოს ეროვნულ ნაკრებს ფეხბურთში.